ახლა როგორც თქვენ კადრში ხედავთ, აქციის მონაწილეები აგრძელებენ მსვლელობას, ისინი მარჯვენა სანაპიროთი მიემართებიან თბილისის კონკრეტული უბნებისკენ. ჩვენ ვცდილობთ გავაკვირთ, რა მიმართულებით მიემართებიან აქციის მონაწილეები. ნათია ტრაპაიძე შემოგვიერთდება ახლა ეთერში. ნათია, თუ გახდა ცნობილი აქციის მონაწილეების გეგმა, საით მიემართებიან ისინი მსვლელობას? აქციის მონაწილეები მსვლელობით მიდიან მარჯვენა სანაპიროზე, უკვე გაცდნენ სიონის ტაძარს, დუახლოვდებიან მეტეხის ხის და არ ვიცი რამდენადაც აქ გავარკვია ოღონდ ესჯერ წინასწარი ინფორმაცია. ახალგაზრდები გეგმავენ, რომ გადავიდნენ მარცხენა სანაპიროზე და მარცხენა სანაპიროზე მივიდნენ დედაენის ბაღში, სადაც შეიკრიბებიან, არ ვიცი, გააკეთებენ განცხადებებს და ამის შემდეგ უკვე დედაენის ბაღში იტყვიან რა იქნება მათი შემდგომი სამოქმედო გეგმა, სასწავლენ კიდევ. თუმცა ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით, დედაენის ბაღიდან ისინი სავარაუდოდ ავლენ ისევ პარლამენტთან და დადგებიან ისევ პარლამენტთან. პერიოდულად არის ისევ ასეთი პიჟი და სურთ, რომ მიიქციონ მოქალაქეების ყურადღება იმ მოქალაქეების, რომლებიც ჯერჯერობით არ არიან გამოსულები ქუჩაში და საკუთარ პროტესტს რუსულ კანონთან დაკავშირებით არ აფიქსირებენ. ახალგაზრდებს სურთ, რომ მათი პროტესტი გახდეს უფრო მასშტაბური და უფრო მეტი ადამიანი იყოს ჩართული. გარდა დედაქალაქისა, მათ ასევე სურთ, რომ პროტესტი გაიშალოს რეგიონებში და ყველა ქალაქში, დიდსა თუ პატარა ქალაქში, იყოს აქციები. იყოს აქციები ყოველდღიური, დობიანი, თუმცა ხმაურიანი. და ის, რომ ხმაური შეუძლიათ ახალგაზრდებს, ალბათ ბოლო დღეების განმავლობაში მათ არაერთხელ დააფიქსირეს ყოველ საღამოს, ბოლო რამდენიმე დღე მაინც ისინი დადიან დედაქალაქის ქუჩებში ხმაურით შეძახილებით და ცდილობენ მოქალაქეების და ხელისუფლების ყურადღების მიპყრობას, განსაკუთრებით მათი, ვინც ჯერ ისევ სახშია და ტელეეთერიდან ადევნებს თვალს. თუმცა ყავთ უკვე მხარდამჭერები, მე ვხედავ აი აქ რესტორნიდან, ნახე ზემოთ საქართველოს დროშებით ხვდებიან ახალგაზრდებს, გადმოფენილი აქვთ საქართველოს დროშები და ამ ფორმით გამოხატავენ ისინი მხარდაჭერას ქალაქის ქუჩებში. ჩართულია სიმღერა, რომელიც ჩართული იყო სიმღერა, რომელიც ამ აქციების, შეიძლება ითქვას, რომ სიმბოლოდ იქცა მერაბსეფაშვილი, რომელსაც მერაბსეფაშვილი ასრულებს გაიღიმე. ყველაზე მეტად მოსწონთ ახალგაზრდებს ამ სიმღერა ერთადერთი ფრაზის გამო, რომ ზღაპრის ბოლო კეთილია და ისინი დარწმუნებულები არიან, რომ მათი ბრძოლის ბოლოს კეთილი იქნება და ისინი აიძულებენ ხელისუფლებას, რომ უარიათ ქმევინონ რუსულ კანონზე. მეტეხის ხიდი ვაჩვენოთ, სადაც ასევე ძალიან ბევრი ადამიანია. აქციაზე თქვენი შილია? არა, საწაულა. ქედა დაუკარგეთ, არ ვიცი.
მარა არ დაიკარგება ვიპოვოთ. ყველაზე პატარა ვინც დავინახეთ აქ და რუსანა მოიყვანი ხელები ყველაზე მაღლა ქონდა აწეული რომ საქართველო ყვიროდა. აი ესეთ ბავშვებს როგორ უნდა ამ საზიზღრემა რომ მომავალი წაართვა. როგორც ნახეთ, სრულიად უცხო ადამიანს ბავშვი ყავთ, აყვანი უბრალოდ იმიტომ რომ უნდა შეემსუბუქებინათ მსვლელობა ბავშვისთვის, ბავშვი რომელიც არის საქართველოს დროში და რომელმაც იცის რომ მას არ უნდა რუსეთში და უნდა ევროპაში. მარჯვენა სანაპიროზე მოძრაობა არის სრულიად პარალიზებული. მსვლელობის პარალელურად მოძრაობა აქ არის ახილები მთავარი შეკითხვა სვავენ ხოლმე ეს იმპროვიზირებული წამყვანები ამ სვლელობის დაიღალდნენ თუ არა აქციის მონაწილეები რადგან ერთმა დღებულობენ პასუხს რომ არა მიუხედავად იმისა რომ ბოლო დღეების განმავლობაში ახალგაზრდებმა ძალიან ბევრი რამე გამოიარეს დარბევები გაზი ნიშჭავლი ციცაკის სპრეი ისინი მაინც ამბობენ რომ არ დაღლილან და არც დაიღლებიან რადგან მიზანი რისთვისაც იბრძვიან მათთვის არის იმაზე მნიშვნელოვანი ვიდრე მათი დაღლა არ დაღლა და შესაბამისად ახალგაზრდები ამბობენ რომ იბრძოლებენ ბოლომდე რა თქმა უნდა იციან რომ ერთ და ორ დღეში ეს ბრძოლა არ დასრულდება და შესაბამისად მზად არიან რომ იყოს ეს ბრძოლა გრძელვადიანი. ახლა უკვე მეგობრებო უნდა შეჩერდნენ. ახლა შეჩერდნენ აქციის მონაწილეები. უნდა მოუხიოთ, უნდა მოუხიოთ. აცნობენ მარშრუტს, რა მარშრუტით წავლენ ისინი დედაენის ბაღში. ქალბატონო, პატარა ბავშვთან ერთად ხართ მოსული? აუცილებლად, ყოველ დღე დავდივარ. არა მარტო შვილებთან ერთად, შვილიშვილთან ერთადაც და სანამ არ მივახწევთ იმას, რომ გაიწვიონ ეს კანონი და მართლა ამ ახალგაზრდების ხმა გაიგოს, აუცილებლად ვივლი ყოველ დღე. არა რუსულ კანონს. დიდი მადლობა, უსმენდით აქციის მონაწილეს, რომელიც პატარა ბავშვით არის. აქციაზე მოსული, ამაზე პატარა ბავშვებითაც დადიან მოქალაქეები აქციაზე. ახლა უკვე სანაპიროდან მოუხვიეს აქციის მონაწილეებმა, აქ არიან მოპედებიც და ყველა ერთად მიემართება ახლა გადავლენ მეტეხის ხიდით მარცხენა სანაპიროზე და მსვლელობით მივლენ დედაენის ბაღთან. ხედავთ ადამიანების რაოდენობას, რომელიც ამ დროისთვის არის მტკვრის მარცხენა სანაპიროზე და მონაწილეობს მარშში, რომლის დანიშნულება, მორის შემდეგი დანიშნულების ადგილი არის დედაენის ბაღი. ზაზა, ქართული ოცნების ოფისთან იყვნენ აქციის მონაწილეები. აი აქციის მონაწილეები მისულები და ნახეთ რა მხელა პოლიციის კორდონი იყო ადგილზე. ზაზა მეტყველებს ეს შიში. შიში. შიში მეტი არაფერ. ეს არის უკვე შეშინებული ხელისუფლება. ხედავ ჩვენ ასაცაკეთებს ხელისუფლების წარმომადგენლები რა სიტყვებით ლაპარაკობენ, რა ზიზღით ლაპარაკობენ. უკვე ეს არის შეშინებული. თვითონ ადამიანები უკვე რომლებიც საკუთარ შვილებსაც კი უპირისპირდებიან, განამარტო ამ ახალგაზრდებს. საკუთარ შვილებსაც კი უპირისპირდებიან.
ვერ შეძლებ, ვერ შეძლებ ამ ახალგაზრდობის გაჩერებას. ვერ შეძლებ ქართული თავისუფლების, საქართველოს დემოკრატიის შეჩერებას და ვერ შეიყვანს თქვენ რუსეთში საქართველოს. ვერა. მოგამზადეს არალიძეს უსმენდით, რომელიც ყოველ დღე მონაწილეობს საპროტესტო აქციებში და რომელმაც თავიდან განაცხადა, რომ ის გამოაცხადებდა შიმშილობასაც, ვიდრე არ იქნებოდა რუსული კანონი გაწეული. ახალგაზრდები ახლა შეძახილებით, საყვირებით, ბიჟინით გადავლენ მეტეხის ხიდზე. ასე როგორც ხედავთ, თქვენ სვლელობა გრძელდება სულ მალე. საპროტესტო აქციის მონაწილეები მიუახლოვდებიან დედაენის ძეგლს, სადაც ჩვენი ინფორმაციით გაკეთდება განცხადებები. შემდგომ კი პროტესტის მონაწილეები გეგმავენ პარლამენტის შენობასთან დაბრუნებას. ამ დღების განმავლობაში აღსანიშნავია ერთი დეტალი, ერთიანობა, რომელიც ამ საპროტესტო აქციებს ახლავს თან. ძალიან ამაღელვებელია იმის ხილვა, როგორ ვფრთხილდებიან, როგორ მიდიან აქციის მონაწილეები ერთმანეთს, საკვებით ამარაგებენ, ასევე საწვიმარას არიგებენ ცუდ ამინში. და ჩვენ ახლა ცოტა ხნის წინ კადრში ვნახეთ, რომ სპეციალურად მოწყობილი მანქანიდან გოგონები უმასპინძლდებოდნენ აქციის მონაწილეებს ყავით და ჩაით. ირაკლი ბახტაძე იმყოფება მათთან ერთად ეს გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ირაკლი, ვინ არიან ეს მოხალისეები? ის მონაწილეები სულ ცოტა ხნის წინ ქართული ოცნების ოფისიდან დაიწყნენ ორთაჭალის მიმართულებით. ჯერ ისე უცნობია, თუ სად მიდია რუსული კანონის მოწინააღმდეგეები. თუმცა მე განაცხადებდა სივრცეს, სადაც ჩვენ ვიმყოფები, რომელსაც აქციის მონაწილეებმა შეარქეს სიკეთის კუთხე. ეს არის ადგილი, სადაც აქციის მონაწილეებს იმ ადამიანებს, რომლებიც უკვე ორი კვირა რუსულ კანონს აპროტესტებენ, ყავა და ჩაი სრულიად უფასოდ მიიღონ. და ეს მიკროავტობუსი აქციის იმ მონაწილეებს, რომელთაც სურთ ევროპაში ცხოვრება და არა რუსეთში, მიიღონ უფასოდ ყავა და ჩაი. შეგვიძლია გავესაუბროთ იმ ადამიანებს, რომლებიც არიან ინიციატორები ამ ყველაფრის. გიორგი, პირველ რიგში გითხარი, რატომ გაჩნდა იდეა, რომ აქციის მონაწილეებისთვის ყავა და ჩაი უფასოდ დაგეგმოთ? პირველში ვთქვირო, ჩვენი ზოგადად ჩვენი შეხედულება ცხოვრების მიმართ არის, რომ ცხოვრება არ არის ხანგრძლივი, არის ხანმოკლე. ძალიან ბევრი წელი რომ გავა და ჩვენ ცხოვრებას რომ გადახედავთ, გვინდა რომ ზუსტად ესეთი იყოს, როგორიცაც ყველა იამაყებდა რა. და ესეთი პატარ-პატარა საქციელები, თუ ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი დები და ძმებიც გარეთ არიან, ძალიან თბილ და რაღაც ტკბილ მესიჯებს მიიღებენ ჩვენგან, ის რომ ჩვენ ყველანი ერთი ვართ და ზუსტად ამ ჩვენი სახლანქანის მისიაც იყო, რომ ძალიან ბევრი გვემგზავრა. თუ ისე მოხდა, რომ რუსეთში დაბრუნდით, ვერ გავცდებით რუსეთს და რუსეთში მოგზაურობა არ გვიდა. გვინდა რომ სამყარო შემოვიაროთ, სოფლი შემოვიაროთ და ვიცხოვროთ ერთიან, განათლებულ, წარმატებულ და აზრზე მოსულ საქართველოში.
ჩემში და აი ესეთი პატარა რაღაცა ჩვენი წვლილით მინდა ვაგზავნოთ ამ ყველა ადამიანს რომ ჩვენ ყველანი ერთი ვართ და მარტო ის რაც ჩვენ გადაგვაჩნდა ერთადერთი და ეს არის ერთმანეთის სიყვარული და ვიათ ვიდა რომ დავაფიქსირო ჩემი მადლობა თქვენს ვიმართ იმიტომ რომ თქვენი პოზიცია ახლა მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადამიანებისთვის იმიტომ რომ ამ თაობისთვის თქვენ ხართ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები თაობა შენც მითხარ არა კარგი ბაში მოკლედ მეგობრებო ვინც აქციაზე იმყოფებით და ის ადამიანები რომლებიც აპროტესტებთ ხელისუფლების მიერ ინიცირებულ რუსულ კანონ პროექტს თქვენ უკან მოყვებათ მიკროავტობუსი სადაც შეგიძლიათ ჩაი და ყავა სრულიად უფასოდ მიიღოთ. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ ახლა რა ხდება ქართული ოცნების ოფისთან. აქ მიუხედავად იმისა, რომ აქციის მონაწილეთა დიდი ნაწილი უკვე წავიდა სამართალდამცველები მაინც რჩებიან ადგილზე. კრიმინალური პოლიციისა და საპატრულო პოლიციის თანამშრომლები ისევ არიან მობილიზებული მართველი პარტიის ოფისთან, იმ ოფისთან, სადაც სავარაუდოდ ახლა არავინ არ იმყოფება, თუმცა ცარიელ შენობას სამართალდამცველები ისევ იცავენ. ასეთია ვითარება სულ ცოტა ხნის წინ იმყოფებოდა აქციის მონაწილეები, რომლებიც უკვე წავიდნენ ორთაჭალის მიმართულებით, როგორც გითხარი, თუმცა არ ვიცით თუ რა მიმართულებით წავლენ კონკრეტულად და სად იქნება მათი ბოლო ლოკაცია. ისინი ამბობენ, რომ გაგრძელდება პროტესტი მანამ სანამ ქართული ოცნება მათ მიერ ინიცირებულ რუსულ კანონ პროექტს უკან არ გაიწევს. 83 დეპუტატი ის ადამიანები, რომლებმაც პროტესტის მიუხედავად მეორე მოსვენით მხარი დაუჭირეს მართველი პარტიის მიერ ინიცირებულ რუსულ კანონ პროექტს, ახლა მხოლოდ სამართალდამცველები და მედიის წარმომადგენლები ვართ დარჩენილი, თუმცა ცარიელ ქართული ოცნების ოფისს ჯერ ისევ იცავენ ის პოლიციელები, რომლებიც რამდენიმე საათია აქ გადაგდებული.